თავისუფლების ქარტიაში ცვლილებების შეტანას ითხოვენ კომუნისტური პარტიისა და ორგანიზაცია სტალინელის წარმომადგენლები. Მათ კანონში ნაწილის გაუქმებას ურთ, რომელიც ქვეყანაში კომუნისტური და ფაშისტური სიმბოლიკის განთავსებას კრძალავს. Სტალინელებმა საბჭოთა ლიდერის ძეგლის ქალაქის ცენტრალურ მოედანზე დაბრუნების მოთხოვნით დღეს ადგილობრივ საკრებულოს მიმართეს. Შრომელთა პოლიტიკური პარტიის მოთხოვნაა, რომ საქართველოში მოქმედი კანონი თავისუფლების ქარტიის შესახებ, რომელიც საჯარო სივრცეში საბჭოთა სიმბოლიკების გამოყენებას კრძალავს, გაუქმდეს. Სტალინის სახლ-მუზეუმთა შეკრებილები განმარტავენ, რომ სწორედ ამ კანონის არსებობის გამო ეშლებათ ხელი მიაღწიონ მიზანს, რომ დადგას საბჭოთა ბელადის ძეგლი ქალაქის ცენტრში. აი ჩვენ ახლა ამ პარტიის პროგრამის პროექტში პირდაპირ მითითებული ვაქვს, რომ ეს უნდა გაუქმდეს. Სხვანაირად არ შეიძლება. Თუ არის დემოკრატია, მაშინ დემოკრატია იყოს. Შრომელთა პოლიტიკური პარტია ერთ-ერთია იმ ორგანიზაციებისგან, რომლებსაც გორში, ცენტრალურ მოედანზე სტალინის ძეგლის დაბრუნება სურთ. ისინი აღნიშნული მოთხოვნით ქალაქში მიტინგებს წელიწადში რამდენჯერ მიაწყობენ და ხელისუფლებას მიმართავენ. Ერთ-ერთი ასეთი შეხვედრა დღესაც გამართეს, სადაც გააჟღერეს, რომ ძეგლის გორში დაბრუნების მოთხოვნით საკრებულოს წერილობით მიმართეს. საკრებულოში შეტანილია განცხადება. Ну да, ახლობით 1-7-8 დღის წინ. ძირითადად ჩვენი მიზანია პირველ რიგში აუცილებლად გვინდა ძეგლი დაბრუნდეს იმ ადგილას, სადაც იყო. Იმიტომ ხალხის მოთხოვნა პირად ესა ჩვენი მოთხოვნა არ არის მარტო. დღევანდელ შეხვედრაზე საბჭოთა ბელადის მიმდევრებმა გორის საკრებულოს თავმჯდომარეც მიიწვიეს. დავით რაზმაძე მათთან არ მივიდა, რადგან, როგორც ამბობს, ქალაქში არ იმყოფებოდა. Რაზმაძე შრომელთა პოლიტიკური პარტიის მოთხოვნებსაც გამოეხმაურა და განაცხადა, რომ სტალინის ძეგლი ქალაქის ცენტრალურ მოედანზე ვერ დაბრუნდება, რადგან ამის გაკეთება კანონდარღვევაა. Საკითხს გამოეხმაურა მუნიციპალიტეტის მერიც. Მაგათი განაცხადი ბევრს ვერაფერს ნიშნავს, იმიტომ რომ აქ საკანონმდებლო პრობლემები არის. ამიტომ მიღებულია კანონი, რომელიც საბჭოურ ატრიბუტიკას და მის განთავსებას კრძალავს. Მე მესმის ორივე მხარისა, მაგრამ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია კანონმდებლობა, რომლის საფუძველზეც უნდა განხორციელდეს ან ის, ან ის. ასე რომ ესე ერთი ხელის დაკვრით და ჩვენ ესე გვინდა, ძალიან რთული იქნება ამისი განხორციელება. Მე მოთხოვნას თავისი წესები აქვს რა, მოთხოვნას თავისი წესები აქვს. Ავიცი. ბატონო, ესეთი სიტყვის თავისუფლება ყველა შეუძლია თავისი აზრი გამოთქვას. ბრინჯაოს ხანდაკება გორის ცენტრალური მოედნიდან 2010 წელს აიღეს. მას შემდეგ სტალინელები ძეგლის მისსავე მშობლიურ ქალაქში დაბრუნებას უშედეგოდ ითხოვენ. ამ დრომდე საბჭოთა დიქტატორის ძეგლი გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ბერბუქში ერთ-ერთ მიტოვებულ შენობასთან პირქვედამხობილი ინახება.